მართლმადიდებლები დღეს ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაულს აღნიშნავენ. კათოლიკოს პატრიარქმა მწირვა მღვდელმთავრებთან ერთად სიონის საკათედრო ტაძარში აღავლინა. ლიტურგიის დასრულების შემდეგ ილია მეორე მრევლს ქადაგებითაც მიმართა. საზეიმო წირვა სიონში პრემიერ მინისტრიც დაესწრო. მამუკა ბახტაძე მორწმუნეებს მარიამობის დღესასწაული მიულოცა. განსაკუთრებულია ადამიანმა, ქართველმა ადამიანმა გაითავისა, რომ ჩვენ ვართ წირხვედრი ღვთისმშობლისა. როცა ჩვენ ვფიქრობთ ამის შესახებ, ჩვენ უნდა ვიფიქროთ, რა პასუხის მგებლობა გვაკისრია ჩვენ, რა უნდა ვაკეთოთ, როგორ უნდა ვაკეთოთ, როგორი დამოკიდებულება უნდა ქონდეს ერთმანეთთან. საქართველოს დააკისრა უფალმო მძიმე ჯვარი, მაგრამ ამავე დროს ღმერთმა მოხსნა ჩვენ ძალა, რომ ეს მძიმე ჯვარი ვატაროთ. უნდა ვატაროთ ყველამ ერთად. უნდა მოიგრიფოთ ძალა და მძიმე ჯვარი გოლგოთაზე უნდა ავიტაროთ ერთად. საქართველო არის წილხვედრი წმინდა დედისა და ქართველები ჩვენ საუკუნეების განმავლობაში გვაქვს განსაკუთრებული წმენა და სიყვარული დედა ღვთისმშობლის. და უკვე 2019 წლის მაისიდან სახელმწიფო ოფიციალურად აღნიშნავთ ამ დიდებულ მოვლენას. და როდესაც ამ გადაწყვეტილებას ვღებულობდით, ჩვენ გრძნობდით ქართული ეკლესიის მხარდაჭერას და თქვენი ქართული საზოგადოების მხარდაჭერას და დიდი მადლობა ამ მხარდაჭერისთვის. კიდევ ერთხელ სრულიად საქართველოს, ქართული ეკლესიის მრევლს და მსოფლიო საქრისტიანოს ულოცავ ამ დიდებულ დღეს.